21 ბათუმი, ასეთი ახალგაზრდა იურისტის სულხან სალაძის ობიექტივში მოხვედრილი ფოტოგამოფენის სახელწოდება. ბათუმის პრესკაფეში 25-მდე ფოტო გამოიფინა ავტორის თქმით, ის ამ ფოტოგამოფენაზე 3 წელიწადი მუშაობდა და შესაძლებელია ფოტოებში საკუთარი თავი ნებისმიერმა ბათუმელმა აღმოაჩინოს. გამოფენა ბათუმში კიდევ ორ კვირას გაგრძელდება და შემდეგ თბილისში გადმოინაცვლებს. ბათუმის სანაპიროზე გადაღებული 25-ზე მეტი ფოტოს გამოფენა თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის და კავკასიური ინსტიტუტის მხარდაჭერით გაიმართა. იდეა გამოფენისა დაიწყო აბსოლუტურად სპონტანურად, დაახლოებით 3 წლის წინ, წვიმის შემდეგ ბერეგზე გუბეებიდან სადე ფოტოს გადაღება და მე გაჩნდა იდეა, რომ ეს სერია გაგრძელებულიყო და დღეს უკვე 100 მეტი ფოტოა ამ სერიაში მთლიანობაში, თუმცა გამოფენაზე 21 ფოტოა მხოლოდ წარმოდგენილი, სხვადასხვა დროს გადაღებული. საკმაოდ საინტერესო ექსპოზიცია იყო. რამოდენიმე ფოტოა ამ ექსპოზიციდან ვიცოდი, რამოდენიმე ახავნახე და რამოდენიმეს გამოვარჩევდი, ძალიან საინტერესო კადრი იყო. ბათუმისთვის ძალიან დამახასიათებელი და სახასიათო ფოტოები იყო.